ნუ სამწუხაროდ ძალიან ნუ სამწუხაროდ საბედნიეროდ ძალიან აქტიურ თემებზე გავთ საუბარი ნებისმიერ სიუჯეტში რომელთა განზოგადება შეიძლება მაგალითად ამ საკითხის განზოგადება შეიძლება ჩემს რაიონში მაგალითად სოფელ წიდარხევში სადაც მე ვარ საიდანაც მე ვარ წარმოშობით უზარმაზარი პრობლემაა ამის ასევე უზარმაზარი პრობლემაა ბაღდადის რაიონის სოფელ ხანში რომელიც ვერა და ვერ ეღირსა ეს მოსახლეობა სადაც ძალიან კარგი ადამიანები ცხოვრობენ ამა თუ მთავრობის გამოცვლის კვალობაზეც კი ასე ვთქვათ რომ მოგვარებული ყო ეს პრობლემა მე როგორ უყურებ ამ პრობლემას და ჩემი პარტიის თანაპარტიელები ეს არის უპირველეს ყოვლისა თვითმართველობის არარსებობა ან არცოდნა თუ როგორ უნდა გააკეთო თვითმართველობა განახორციელო თვითმმართველობა გულისხმობ თვითმმართველობაში და გავალ პიროვნებებს რომლებსაც უნდათ რომ აირჩიონ მხოლოდ იმისთვის რომ მიიღონ ხეფასი ასე მაგალითად ბაღდადის ადგილობრივ ბიუჯეტში კულტურის განვითარებისთვის გამოყოფილია 560000 ლარი ხოლო აღნიშნული პრობლემების მოგვარებისთვის მიზერული თანხა რომლის დასახელებაც არ მინდა იმიტომ რომ ბაღდათელები გაბრაზდებიან ეს არის პრობლემა იმისათვის რომ დაუშვათ ჩვენ გვინდოდეს ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს პირობითად გაკეთებული საქმის გაკეთება შესაძლებელია დაუშვათ მიხელმძღვანელოთ 95 მუხლის გულისხმობ თვითმმართველობის კანონს 95 მეორე პრიმა მუხლის რომელიც საერთო მონაწილეობის გუბლებას გულისხმობ საერთო კრებები შეიძლება შეკრიბო ვიდრე დაამტკიცე ბიუჯეტს განიხილო ეს საკითხი და ეს საკითხი არის და პრიორიტეტად აღიარო გზა და არა თქვათ ხო მოსახლეს რა უნდა რა ურჩევნია რომელია შენთვის პრიორიტეტი მე ვპირდები დაუშვათ ბაღდადის და ხარაგაულის მოსახლეობას რომ მე აუცილებლად ვიქნები მაგათ ინტერესების დამცველი ასეთ საკითხებში მაჟორიტარის პირდაპირ ოლება იყოს აქ